Ам сканокцеули картул украинули оджахис история. Давид Миндиашвили украинел меугулеса да ормцирецлован шултан эртад эрти твистин колакши мшоблиур керас даубрунда. Ак тавс усабтхот гзнобен, тумца украинаши мемдинаре процессебзе ик дарченил натисаобзе да мегобробзе гелавен. Ахалгазда оджахи дгэс чуэнма гадамгэвма джгупма моинахула. Давид Миндиашвили 24 თებერვლის დილას იხსენებს იმ დღეს, როდესაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა და საომარი მოქმედებები დაიწყო. Იგი ოჯახთან ერთად ხარკოვში ცხოვრობდა. ამიტომ იძულებული გახდნენ საცხოვრებელი სახლი დაეტოვებინათ და ახლოს მდებარე ბუნკერისთვის შეეფარებინათ თავი. Პირველ მარტამდე ხარკოვში ჩერდებოდით 5 ღამე პადვალში გავათენ. Мам, укеро, ისეთი ситуацияები იყო, რომ ბავშვებს უკვე აღარ შეეძლოთ გაჩერება და მაინც სხვანაირი ის არის, რომ გამოდიხარ და გესმის აფეთქებები ვერ და პირველ რიცხვში გამოვედი ჩვენ დნეპროპეტროვსკის ქალაქში. Ჯერი ვიყავით გაჩერებულები 5 დღე. Მე იქაც რომ დაიწყო ესეთი ამბები, რომ იქა ჩამოვარდა რამდენიმე ბომბა, მაინც ამაინც უკვე გეშინია შენ თავის და ბავშვებისაც გეშინია, ორი ბავშვი ხავს პატარა ადამიანს. Გამოვედით იქიდან, там 6-ში გამოვედით დნეპროპეტროვსკიდან. Тетмеди из Кучамови, Цакартвелу, Гамовиарит, Молдовети, Руминети, Булгарети, Туркети. Сам я тасек 6 километров Гамовиарит, Харковон, Чамови, Цапельшиак. Гиндару Калапей, Дацландес, да, и все Уканда убрунды, чуен сакс. Рукатен дебуда мунце дару дедак аргатарис Калапей, мара меховицо ди рубурик аргатико Калапей. Я мере меховце боди акадару цамудит, цамудит, да, и с этим дгомаре байок, ору джервер гамуди, да, гарше идзли буда гамус, да, гарше муджари, да, სროლები და ყველაფერი და მე როგორც მოახერხა მე სხვა ქალაქში გადავიდა და მე იმ ქიქიდან წამოვიდა აქ და რა ვიცი სანამ ჩამოვიდოდნენ 24 თებერვლიდან დავბერდი რომ იყვნენ რა ვიცი ახლა მადლობა უფალს ყველაფერზე მადლობელი ვარ რომ ცოცხლები ჩაუმივიდნენ და აქ არიან და ყველანაირად ზოგი ჭირი მარგებელია ვიტყვიან ხოლმე და ალბათ მაღაზია ნათქვა მე ხარი აქ რო არიან და ყველანაირად ხელს უწყობ რომ მოეწონო თაქავრობა და იქნებ დარჩნენ აქ. Давид Миндиашвили Харковში 19 წლის წინ წავიდა, უმაღლესი განათლება მიიღო. Უკრაინელ გოგონაზე დაქორწინდა და ორი შვილი შეეძინა. Ომს გამოქცეული ქართულ-უკრაინული ოჯახი ახლა კოლაქში მამა პაპეულ სახლში დაბრუნდა. Харковიდან მხოლოდ რამდენიმე ხელი ტანსაცმელი და ბავშვებისთვის აუცილებელი ნივთები წამოიღეს. Იქ გადაღებულ ფოტოებს დღეში რამდენჯერმე სინანულით ათვალიერებენ. უკრაინაში მიმდინარე მოვლენები განსაკუთრებით რთული დათოს მეუღლისთვის, ვიკასთვისაა, რომელმაც იქ მამა და ძმა დატოვა. Ძალიან რთულია ჩემთვის. 24 თებერვლამდე ყველაფერი მქონდა, ახლა აღარაფერი მაქვს. საქართველოში ჩამოვედით ჩემი ქმრის ოჯახში. მადლობელი ვარ მათი რომ მიგვიღეს. მიჭირს იმ დღეების გახსენება, რაც იქ გადავიტანეთ. ტელევიზორსაც ვერ ვუყურებ. ჩემი ძმა ომში იბრძვის. ყოველ დღეს შიშით ვუყურებ. Ბავშვები უკვე სკოლაში დადიან, ქართველი მეგობრებით შეიძინეს. ამბობენ რომ საქართველო მოსწონთ, თუმცა უკრაინა და თანაკლასელები ენატრებათ. Мне ძალიან მომეწონა საქართველო, განსაკუთრებით თბილისი. Მომეწონა ახალი სკოლა და უმეგობრდი თანაკლასელებს, ბავშვებს, მაგრამ ჩემი თანაკლასელები მაინც მენატრებიან. Ქართულ-უკრაინული ოჯახის სამომავლო გეგმები კვლავ უკრაინას უკავშირდება. Იმედი აქვთ, რომ ომი მალე დასრულდება და ისევ დაბრუნდებიან.